დღეს როგორც მოგეხსენებათ არის 12 აგვისტო. 12 აგვისტო საქართველოს ისტორიაში ეს არის უდესი გამარჯვების სიმბოლო, დღე როდესაც დავით აღმაშენებელმა დაამარცხა მუსლიმთა კოალიციური ლაშქარი 1121 წელს. Да, сторе там до гэскути цэлістцэн сакартвелос эрэцодэбулма президентва Михаил Саакашвили даваформа капитулантури могалатури хэлшэпэдэба, ромэлит цнобилия медэдэ Саркозис тэтасмэдис сахэлит. Картвели националистэби вацхадэбт, ро сакартвелос президенти Михаил Саакашвили да гасамартвэс самшэблос галатис мухэлит. Чуэн дрэвандули мизэнэ гахлопт, исун гамуэхмаурут августус омс. საქართველოს ხელისუფლების ყველაფერი უნდა გაეკეთებინა საიმისოდ, რათა ამ კონფლიქტში აღჭურვილიყო ქართული მხარე. Და რაც შეეხება კონკრეტულად მედვედევ სარკოზის ხელშეკრულებას, ამ ხელშეკრულებით ჩვენ ფაქტობრივად სამგებიან მდგომარეობაში ავმოჩნდით, ვინაიდან ამ ხელშეკრულების ერთ-ერთი პუნქტის მიხედვით რუსებმა დაიტოვეს უფლება, რომ სამაჩაბლოსა და აფხაზეთში თავიანთი ჯარები ჩაეყენებინათ და კვლავინდებურად აღედგინათ ის სტატუს-კვო, რომელიც ჰქონდათ 1992 წლის მერ. ასე რომ არასამთავრობო ორგანიზაცია ეროვნული ფრონტი გმობს ამ ხელშეკრულებას და იმედოვნებს, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება და მომავალი ხელისუფლებები არასდროს არ შეეგუებიან იმ ფაქტს, რომ რუსეთს სურს სამაჩაბლოსა და აფხაზეთის სრული ოკუპირება და მათში გამოცხადება რამე უფლების საკითხი.